ამბავი, რომელიც ალბათ დღეს სუპერმარკეტში თუ იყავით, ვინმე აუცილებლად შეამჩნევდით, როდესაც თბილისის სუპერმარკეტებში სხვადასხვა პროდუქციაზე იყო დაკრული ერთი პატარა სტიკერი ბიძინა ივანიშვილის გამოსახულებით, აი ასეთი, რასაც თქვენ ახლა ეკრანებზე ხედავთ და წარწერით ეს მე გავაძვირე. ხო, მე მგონი მართლა ძალიან საინტერესო სტიკერია და საინტერესო გადაწყვეტილებაა და სწორედ აი ამ იდეის ერთ-ერთი ავტორი უნდა შემოგვიერთდეს ახლა პირდაპირ ეთერში. ეს არის ჯიმი ნიჟარაძე, სტუდენტი და მოძრაობა დაასრულეს წევრი. მოგესალმებით, ჯიმი, ძალიან დიდი მადლობა ჩართვისთვის და მართლა ძალიან კარგი იდეა იყო ეს დღეს რაც მოხდა. როგორ მოხდა ეს ყველაფერი, რატომ ეს წარწერა, ეს მე გავაძვირე და ალბათ მომავალშიც გექნებათ რაღაც ჩანაფიქრები. დიახ, პირველ რიგში მივესალმებით თქვენს მაყურებელს, ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. ამ სტიკერზე არის საუბარი იდეაში, ეს მე გავაძვირე. ეს არის უბრალოდ რაღაც ფაქტის აღწერა, იმიტომ რომ ჩვენ უყურებთ ამ 12 თუ 13 წლის განმავლობაში, როგორ იზრდება ფასები და ჩვენი არალეგიტიმური ხელისუფლება ამას რაღაც თითქოს ფუთავს იმით, რომ არნახული ეკონომიკური ზრდა, ეკონომიკა დუღს და ასე შემდეგ. ეკონომიკა დუღს კონკრეტული ადამიანებისთვის, კონკრეტული ოლიგარქიული ჯგუფისთვის და არა ჩვეულებრივი საქართველოს მოქალაქეებისთვის. იმიტომ რომ ჩვენ შეგვიძლია შევიდეთ ნებისმიერ სუპერმარკეტში, დავაკვირდეთ ეს თვის განმავლობაში როგორ იცვლება ფასები და დავინახავთ ძალიან კაფეო ფაქტს, რომ ფასები იზრდება, ჩვენი მოქალაქეების შემოსავლები არ იზრდება. ამიტომ ახალგაზრდებმა, ისე რომ ვთქვათ, სტუდენტური მოძრაობებმა და სხვადასხვა ადამიანებმა, რომელსაც ჰქონდა ეს იდეა, ესე რომ ვთქვათ, შევიკარეთ, გადავწყვიტეთ, რომ სტიკერები დაგვემზადებინა და გაგვეკრა სხვადასხვა სუპერმარკეტში, რამდენიმე სუპერმარკეტი იყო, რამდენიმე რა თბილისის მასშტაბით, საკმაოდ ბევრი. ვფიქრობთ, რომ შემდეგ უკვე რეგიონებშიც გადავალთ და რეგიონებსაც მივაწყდით. ისე სუპერმარკეტებში რა რეაქცია მოჰყვა? თვითონ ადმინისტრაციის მხრიდან, მაგალითად, ან მომხმარებლებისგან როგორი იყო რეაქციები? რამე წინააღმდეგობა ხო შეგვიძლია? არავითარი, ერთადერთი რაც იყო, რომ დღეს TV-იმედმა, პროპაგანდისტულმა არხმა დადო, ესე რომ ვთქვათ, ნიუსი, სადაც ამბობდა, რომ აი ნახეთ რაღაცა რადიკალებმა სტიკერები გააკრეს და იქ სხვათა შორის თვითონ ოცნების ამომრჩევლების და ოცნების მხარდაჭერებიც საკმაოდ ისე იყვნენ, ნეგატიურად იყვნენ განწყობილი, რამ ხრივ რომ ამბობდნენ, რომ არ მოიმატა, ანუ ეს ფაქტი არ არის, რომ მოიმატა. ხო, ამას ხო ვერავინ ვერ უარყოფს, რომ გაძვირებულია, დიახ, ზუსტად. დიახ, და ანუ გადავწყვეტეთ ესე ინოვაციურად მიგვეწვდინა ადამიანებისთვის და შეგვეხსენებინა პირველ რიგში, რომ მიუხედავად იმისა, რა პრობლემებიც არსებობს ჩვენ საზოგადოებაში, პოლიტპატიმრები ახლა უსმენთ თქვენთან პოლიტპატიმრების დედები იყვნენ, რა ვიცი, გაყალბებული არჩევნები და ასე შემდეგ სხვადასხვა პრობლემები რაც გვაქვს, მაგრამ ესაც უნდა გვახსოვდეს, რომ მიუხედავად ამ ყველაფრისა, ოლიგარქიული რეჟიმი და ეს რაღაცა არალეგიტიმური მთავრობა აი ამ ფასების ზრდას და ასე შემდეგ ძალიან ისე ფუთავს და ცდილობს, რომ საზოგადოებამ ამ შესახებ არ გაიგოს ან თვალი დახუჭოს. ხო, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ხო, შეიძლება არის ძალიან პატარა დეტალი, მაგრამ საპროტესტო მოძრაობაში, აქტივიზმში ჩვენ ვიცით, რამხელა დატვირთვა და რამხელა მნიშვნელობა აქვს თუნდაც აი ამ პატარა სტიკერების გამოჩენას და ბოლოს რომ გითხრათ, ჯიმი, რა გააქვთ კიდევ გეგმაში მსგავსი ტიპის აქტივობები? შეიძლება არ თქვათ ახლა კონკრეტულად რას გეგმავთ, მაგრამ თუ აპირებთ გაგრძელებას? კი ბატონო, რა თქმა უნდა, ვაპირებთ გაგრძელებას და ეს გაგრძელდება იქამდე, სანამ ერთი არ დასრულდება ივანიშვილის რეჟიმი და საბოლოოდ არ წავა ამ ქვეყნიდან რუსეთში და მეორე, ერთი რომ საზოგადოების დიდ ნაწილს უბრალოდ აღარ ახსოვს რაღაც კონკრეტული საკითხები და ამ საკითხებს აუცილებლად შევახსენებთ ჩვენ მომავალში. და კიდევ ერთხელ, რა ვიცი, გავაჟღერებთ გზავნილს, რომ ამ ქვეყანაში არსებობს პრობლემები, რომელიც არის მოსაგვარებელი და ამ ხელისუფლების პირობებში ამ პრობლემებს მოგვარება, ესე რომ ვთქვათ, შეუძლებელი იქნება.